1939 წლის სექტემბერში, მეორე მსოფლიო ომის დაწყებიდან რამდენიმე დღეში, გერმანელებმა სამხრეთ ამერიკიდან გერმანიაში გააგზავნეს გემი SS მინდენი. გემის ბორტზე გერმანული ბანკის, დრეზდენ ბანკის შვილობილი სამხრეთ ამერიკული ბანკის, ბანკო გერმანიკოს კუთვნილი ოქრო იყო დატვირთული. ატლანტის ოკეანეში, ისლანდიისგან სამხრეთით, გემი ალყაში მოაქცია სამეფო სამხედრო საზღვაო ფლოტმა. განძი მტერსულმა ჩავარდროდა და ხელში ნაცისტებმა ხომალდი ჩაძირეს. ამ დამსგავსი ჩაძირული გემების ძიება მრავალი წელია მიმდინარეობს. განძზე მონადირეების უამრავი ჯგუფი არსებობს. ცოტა ხნის წინ ბედმა გაუღიმა ბრიტანული კომპანია Advanced Marine Services მკვინთავებს. ისლანდიის სამხრეთ-აღმოსავლეთ სანაპიროსგან 190 კილომეტრში მათ SS მინდენი აღმოაჩინეს. მაგრამ ძვირფასეულობის გამოყენებას ისინი ალბათ ვერ შეძლებდნენ. ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ ისლანდიის მთავრობამ ისინი უკანონო ძიებაში დაადანაშაულა. მათ შესაბამისი ლიცენზია არ აღმოაჩნდათ. ამას გარდა ქვეყანამ განაცხადა, რომ მის აკვატორიაში ნაპოვნი განძი სახელმწიფოს ეკუთვნის. თანამედროვე დაანგარიშებით 4 ტონა ოქროს ღირებულება 100 მილიონი ფუნტია. ჯერჯერობით ისლანდიის ხელისუფლება ამ ოქროს ფსკერიდან ამოღილვას აფერხებს.